როდის მიემგზავრები რომ მიწოდე? ხვალ დედიდან მიოწოდეს. ჩვენი სახლი სად არის? აი აქვეა, სოფლის დასაწყისში. რამდენი ხანია რაც ახალთვის მსახურება არ ყოფილა? რაც მამა ანდრია გარდაიცვალა. არ ცხოვრობს ამ სოფელში მაინც და მაინც კარგი ხალხი მამა. ასე რომ ვაპოვოთ. აქ შემოგვიდეთ ეკრანს. ცოტას მიოსურთებს დახმარებას და კინოთეატრებს დათარ. ეს მერლინ მონრო ცოტა ლილის გავს ჩვენი მუსიკის მასწავლებელს. კი, ცოტა გავს. ასე გიზდებიან მაქალზე მამა. ისე მერლინ მონრო შენც კი მომწონს. სისულელების ლაბრახს მოეშე ახლა შე. უი. მერლინ მონრო. მამაო, თქვენ ხართ? ასეთი ფიქრები. შეასასახში. ყველასახში. მეც მქონდა. არ მეპატიება, ხო? თავი სინანულია. თუ გულწრფელი სინანული გაქვთ, გებატიებოთ. ყველა გადამენტერა. მე კიდე სიყვარულის გარეშე ფიზიკური კონტაქტი არ შემიძლია, მამაო. დავით, შე ხომ გესმის, რომ ასეთ რამეს მოწყობა არ შეიძლება. Mișoale! Mișoale, Quinte! Rasteva, Lili! Modeli ratom gahtit. Argindet amazela paragii.